დავიყვებით მაკეთ მეტროში ჩემი სიარულის რამდენიმე ისტორიას. გუშინ ხელჯოხით მოვდიოდი, ვეძებდი რაღაცას და ერთი კაცი მეორეს ეკითხება, მართლა ვერ ხედავსო ჩემზე? ძალიან ხშირად კიდევ მეკითხებიან, სად მიდიხარ? ან მომყვებიან სადღაც რაღაც წერტილამდე და სულ მაინტერესებს სადამდე აპირებენ რომ მიმაცილონ. მე კაცო, იქნება ქალაქის მეორე ბოლოში მივდივარ, ხო? იქნებ კიდე ტრანსპორტს ველოდები, იქნებ კიდე სად მივდივარ. ერთხელ კიდევ ნაცნობი შემხვდა ესკალატორზე. ვლაპარაკობდით ნორმალურად, წყნარად, მშვიდად, სანამ უცებ ჩასვლის დრო არ მოვიდა და ესე იგი ხელი მომკიდა, ეს ორივე ხელი ზევით აწია, წინ გამოწია ეს ჩვენი ორივე ხელები რაღაცნაირად და აი ისე გადმომიყვანა ამ ესკალატორიდან და თან გულდაწყვეტილმა მითხრა, მაინც იმ მოძრავ კიბეზე დააბიჯე ფეხი, რომელზეც არ მინდოდა რომ დაგებიჯებინა. არა, ძალიან მარტივად მივხვდებოდი და ჩემითაც გადმოვიდოდი, იმიტომ რომ ეს მოაჯირი, რომელსაც ხელი გვიკიდია, სწორდება და ძალიან ადვილია მიხვდე რომ უნდა გადახვიდე და.